Salam, მეგობრებო. Ახლა თქვენ სურათზე ხედავთ, შენ ვინც სკროლავ ხოლმე, ცოტა ხანი დარჩი და საინტერესო ამბავს მოგიყვები ისე რომ თუ ქრისტიანი ხარ და გაინტერესებს. Ესე იგი 1614 წელს 15 დეკემბერს, როდესაც ახალმა გამეფებულმა მიხაილ რომანოვმა და მისმა პატრიარქმა ფილარეტის დასტურით, ანუ ფილარეტმა გადაწყვიტეს რომ 3 წლის ბავშვი ჩამოახრჩონ და ამას უყუროს მთელმა ქალაქმა და მთელმა მსოფლიომ გაიგოს ამის შესახებ და ამის შესახებ ჩვენამდეც მოვიდეს და ისტორიაში ჩაიწეროს და ამის შესახებ ყველამ გაიგოს რომ 3 წლის ბავშვი თურმე პატრიარქის დასტურით შესაძლებელია რომ ჩამოიხრჩოს. მეგობრებო, მაინტერესებს რა ეს 3 წლის ბავშვი რომელიც ჩამოახრჩეს მაშინ, ეს ხომ განაჩენის გამოტანა იყო და დღევანდელი სიტუაციით რაც ხდება რუსეთის პატრიარქი რომ ჯარისკაცებს ბომბებს ულოცავს იქ რომ 3 წლის ბავშვები და უფრო პატარები როკდებიან და ორსული ქალები ასევე ამასთან დაკავშირებით და ჩვენი პატრიარქი რომ ამ ყველაფერს ეთანხმება და დაჟე მას ელაკუცება და არა მარტო პატრიარქს რას გადავეკიდეთ, კაცო იმ კაცს თავისი აზრი არ გააჩნია. ჩვენი საპატრიარქო მთლიანად რა, რომ რუსეთს უძრება ერთ ადგილზე და ელაკუცება და აი რაც დავწერე ის ერთ ადგილს რო უნოკავს. მაინტერესებს რა თქვენი აზრი. თქვენი აზრით ხომ ხართ თქვენ ქრისტეს ეკლესიაში, თქვენ ხომ ხართ ქრისტიანები და თქვენ ხომ იცით რა არის ქრისტიანობა, არა? ქრისტეს მიმდევრები ხომ ხართ? ზოგზოგი ერთები ვითომ რო გონიათ თავი. მაშინ მაინტერესებს ამ ყველაფერს, აი ამ ისტორიას, დღევანდელ ისტორიას რაც ხდება დღევანდელ დღეს. ამ ყველაფერს როგორ იტანს თქვენი გული ისე რომ თქვენ მაინც ჩოულებრივად ჩოულის მებრ მიდიოდეთ სამსახურში, დილით დგებოდეთ, ცავდეთ ყავას, ჩაის, ჭამდეთ, ჩოულებრივად იკვებებოდეთ არაჩოულებრივი საჭმელებით და ჩვენს ქვეყანაში, არამხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ სხვა ქვეყნებში, მართლმადიდებლურ ქვეყნებში ამას ხელს აწერდნენ, რომ ესე იგი დასაშვებია და დაშვებულია ის, რომ ჩვენ თურმე შეგვიძლია და უფალი ამას გვიწონებს, რომ ბავშვებს ვკლავთ. მეგობრებო, მაინტერესებს რა თქვენ ნებისმიერ თქვენგანს, რომელიც დილით მიდიხართ ეკლესიაში, წირვებს ესწრებით, რომელი მღვდლებიც წირვას ატარებთ და ასე შემდეგ. აი ამ საკითხებს, რაც თქვა პატრიარქის დასტურით მოხდა 1614 წელს და დღეს კიდევ არის ხდება, ერთი ბავშვი კი არა, 100 და ათასობით ბავშვი კვდება, ხო? ამ რუსეთ-უკრაინის ომში, კარგი, გავანებოთ ისრაელის ომს თავზე, კიდე სხვა საკითხია, მაგრამ მაინტერესებს რა თქვენი აზრით. თქვენ რომ დილით დგებით, მიდიხართ ეკლესიაში, თქვენი პატრიარქი რომ აი იმ რუსების პატრიარქს, რომელიც ჯარისკაცებს ბომბებს ულოცავს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, და აკურთხებს იმ ბომბებს, რომელთაც ბავშვები კვდებიან, ადამიანები, უდანაშაულო ხალხი კვდება. მაინტერესებს რა თქვენი წირვა შეიწირება? აი მიხვდებოდ თქვენ გეკითხებით და არაჩვეულებრივი მეუფეებო, თქვენ გეკითხებით, ჩვეულებრივმა ხალხმა შეიძლება არაფერი იცოდეს. ხო და ამიტომ მაინტერესებს თქვენი აზრი, შეიწირება თქვენი ლოცვა და წირვა? როდესაც თქვენ მაინც იმ ეკლესიის წევრები ხართ, რომლის მთავარიც ასეთ პატრიარქს, რომელიც აი ასეთ განაჩენებს გამოუტანს ბავშვებს და უწესებს ბავშვებს, რომ სიკვდილი განიცადონ ამ ცხოვრებაში, მაინტერესებს რა თქვენი წირვალოცვა შეიძლება? ხომ არ შეიძლება რა? აი თქვენ როგორ უნდა იძახდეთ, რომ თქვენ ხართ ქრისტიანები, მე ჭეშმარიტ ქრისტიან ადამიანს, ადამიანის გონებამდე ვერ დავა ეს, იმიტომ რომ ჭეშმარიტად ქრისტე ჯვარზე ეცვა, როცა დაინახა უსამართლობა და ჭეშმარიტად ქრისტემ თქვა, რომ ეს არ გამოვა რა. რაც ამ ქვეყანაში ხდება, უსამართლობა და ტყუილი არ გამოვა, უმალ ჯვარს ეცვი, ვიდრე ვითომ და ქრისტეს ემსახურო და იქ წირვალოცები და რაღაცა ტაშპანდურები ატარო. ძალიან მაინტერესებს რა, თქვენ გგონიათ, რომ ეს საკითხები თქვენ არ გეხებათ? თქვენ გგონიათ, რომ რახან თქვენ დილით ადგებით, წირვალოცებს ჩაატარებთ და ამით გადაარჩენთ ვითომ სიტუაციას, ეს შეიძლება ღმერთისგან?
შეიძლება ეს თქვენი ღმერთისგან, არ ვიცი ვინ არის თქვენი ღმერთი სატანაა მე მგონი რა, იმიტომ რომ ქრისტემ გითხრა თქვენი мама არის მრუში და უკეთურიო და ასე ყოფილა მართლაც რა. უკეთური მოდგმა ვართ ჩვენ როგორც ჩანს რა, იმიტომ რომ თქვენ რომ გგონიათ აი ეს პატრიარქი ახლა რომელმაც ეს განაჩენი გამოუტანა სამი წლის ბავშვს, ხო? იმას რომ გონია რომ სასუფეველში მოხდებოდა და თქვენ პატრიარქს რომ გონიათ რომ გონია რომ რუსეთის უკრაინის ომის დროს რუსეთის პატრიარქის დალოცვით და დაბადების დღის მილოცვით ეს იგი სასუფეველში მოხდება უწმინდესი და უნეტარესია, ხო? აი ხა სკოლასთან დგავარ, 1000 ბავშვი გადის გამოდის და ბავშვებზე მაქვს მე საკითხი ძირითადად რა. მე მაინტერესებს თქვენ აი ნათელგონების ადამიანებს რა გგონიათ. თქვენ თუ წახვალთ ეკლესიაში, რომელსაც სათავეში უდგას ადამიანი, რომელიც პატრიარქს, რომ რუსეთის პატრიარქს ლოცავს. მაინტერესებს რა თქვენ თუ გგონიათ რომ ჩაგეთლებათ ეგ რამეში ღმერთთან, ანუ ქრისტესთან რამეში თუ ჩაგეთლებათ. თქვენი მამაოები რომ გატყუებენ თქვენ რომ ეს ჩაგეთლებათ, ხო? თქვენ გონება მაინც უნდა გქონდეთ იმისა რომ გაიაზროთ ვისთან მიდიხართ და ვის ემსახურებით. ქრისტემ გარკვევით გითხრათ რომ ორ ბატონს ერთად ვერ მოემსახურები რა. ორი ბატონის მსახურება არის სწორედ ის რომ არც გინდა, არც მწვადი გინდა დაწოდა არ ჩამფული. არ გინდა რომ პატრიარქთან, რუსეთის პატრიარქთან უთანხმოება ქონდეს, თან გინდა ქრისტეს ემსახურო. მე რა მაინტერესებს იცით, ვინცაც ტრაკი აქვს, ვისაც ერთი ადგილი აქვს, ვისაც თავი აქვს, გონება აქვს, ვინც ქრისტიანია, ის ადამიანი ადგება და პირდაპირ რუსეთის პატრიარქს ეტყვის რომ შენი ღმერთი არის სატანა. ხო და ვისაც არ აქვს ეს გონება, მაშინ იქნება ესე ილიასნაირად, რომ ილიას არც ერთი ადგილი აღარ გააჩნია, უკვე არც გონება და არც გული, არც სული და არც საერთოდ აბსოლუტურად მაგისი სული ხო დაიშლება, მაგრამ საქმე რაშია, იცით? საქმე იმაშია, რომ საპატრიარქოში მარტო პატრიარქი არ არის რა, საპატრიარქოში მთელი ჯარია და მთელი ეს ჯარი თუ კი სატანას ემსახურება და თუ კი ამასთან დაკავშირებით ხმას არ იღებს, ხო? გარდა ჩვეულებრივი ხალხისა, როგორც მე ვარ და ჩვეულებრივი ჩემნაირი ხალხის, რომელიც ამ ყველაფერს ხედავს, მაშინ ჩვენი საქმე წასულია, მეგობრებო რა. თუ კი საპატრიარქოში იმისა შინიათ რომ რუსეთი გადაგვარჩენს და რუსეთის გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზავთ, ჩვენი საქმე უკვე წასული ყოფილა რა, მეგობრებო რა, და ამიტომ გეუბნებით რა. მე რა ჩემი ლაპარაკი ხარ, ასე არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ვისაც გონია, მე იმათთვის ლაპარაკო, ვისაც გონია რომ მათი წირვაზე დასწრება და შემდეგ ზიარება და ქრისტეს სისხლის და ხორცის მიღება შეეწირება ან ჩაეთვლება ღვთისწინაშე ისეთ ეკლესიაში, რომელი ეკლესიაც პატრიარქს უჭერს მხარს, რომელიც ბავშვებს ხოცავს, ან ნებისმიერ ბავშვი რო არ იყოს, ნებისმიერ ხალხს ხოცავს, აი იმ ტვინ გამორეცხილი ადამიანებისთვის ლაპარაკობ, რომ ცოტა იქნებ გამოფხიზლდნენ. აი ხლა მაგალითად მე რომ არ დამინჯეროთ, თქვენს გულს დაეკითხეთ რა. თქვენს გულს დაეკითხეთ, რომ არის ეს მართალი, რასაც ვაკეთებ? ეხლა ისე გამოდის, რომ ნახე როგორ გამოდის, ჩემმა მეუღლემ რომ მოკლას ბავშვი და ღმერთთან დაგვიფაროს და მე რომ ამაზე თვალი დავხუჭო და ვთქვა რომ მე ღვთის წინაშე ჩემს ქმარს ვემსახურები და ესე ვემსახურე ბოლომდე რა და ვადიდო და მასახურე. აი ესეთი რაღაც გამოგდით რო იცოდეთ რა. ჩვენ ყველა ადამიანები ქრისტეს წინაშე ვართ ერთნი რა და როცა ხედავ რომ შენი მეგობარი თუ ვინც არის ეგ შენი პატრიარქი, რუსეთის პატრიარქი შეცდომაშია, უნდა უთხრა დაბადების დღეები კი არ უნდა მიულოცა, უნდა უთხრა რას აკეთებ ძმაო, დაო, რა ვიცი, ვისადაც წარმოგიდგენია რომ არის ის ადამიანი. შენ ბავშვებს კლავ, ქრისტიანი გეწოდება, შენ ბავშვებს კლავ, რა რომელი ქრისტიანი, არ ვიცი მე, რანაირი ქრისტე გყავთ თქვენ, ანუ სად ნახეთ ეგეთი ქრისტე ბავშვებს რო და ადამიანებს რო კლავს და ომებს რო ბომბებს რო ლოცავს? გამაგებინეთ თქვენი ქრისტე, საიდან მოიყვანეთ, სად გქონდათ ჩაწერილი ესეთი ქრისტე? თუ თქვენ გონიათ რომ ქრისტე ვერ ხედავს ამ ყველაფერს, რასაც თქვენ აკეთებთ და რასაც თქვენ აწერთ ხელს,
Ხო და მაინტერესებს რა თქვენ გულს ჩაეკითხეთ და დაეკითხეთ მართალს ვაკეთებ იმ ხალხთან რომ მივდივარ ისე ვინც აი რუსეთის პატრიარქს რაღში უძრება? მითხარით აი დაეკითხეთ თქვენ გულს და თქვენი გულივე გიპასუხებთ არის თუ არა ეს მართალი. Da, tu cum ai rogamogirat, ce stui ni imitrom, ai ziare baze tu armi, hual, sa suba de ziare mohtebi. Istoret magitom gamogirat, ce sunt dagabrma on ra, da, tu cum ai gul svegar mousmin, tu cum ai gul svegar chahuidet. Da, gegonotrom, sadgat sa romi, hual, da, ikraga se kozit, chagi de men pirši, huinos da purs, i saris tu cum ai gadam ceneli, zaliang tchot, ra gaet sanit. Christes kada gebebs gaetsanit ra, tsaikitxet tkuen tvitonve tsaikitxet sakhareba da tsminda tserilebi da tkuen tvitonve mikhudit ras geubnebat Christe da. Christe pirdapir geubnebat khalkho randomjer unda vilaparako am chems life-ebshi mains shekhedet. Geubnebat ra quriz ki ar moajra mteri ar arsebobso jeregertits da quriz ki ar una moajra adamianso arici visi modgmakharo Petres eubneba rom amoiqebs im khmals. Christe rom iqavt jvarze satsmelat megobrebot tkuen unda itsodet vis im sakhurni khart ra Christes sakhurni khart tu satanis tu tkuen Christes sakhurni khart tkuen veranairat ver miulotsavt im adamians dabadebis dges romelits bavshvebs klavs khalkho da romelsats aqs es zala upleba rom bombebi dalotsos rom bavshobi mokras tundats ai am patriarkis 1614 წლის 15 დეკემბერს რომ გამოუტანეს ამ 3 წლის საწყალ ბავშვს განაჩენი პატრიარქის თანხმობით აგერ 3 წლის ბავშვი ჩამოახშეს და ისიც რო ვერ ჩამოიხრჩო ტირილში ამოხდა სული ჩამოკიდებულს. აი ესეთი პატრიარქებს მე არ ვიცი, რომელი ქრისტე ყავთ მაგათ არ ვიცი რა. თქვენ თვითონ გამოიტანეთ განაჩენი. გამოუტანეთ ეგეთ პატრიარქებს განაჩენი, რომელი ქრისტე ყავთ მაგათ. თუნდაც ჩვენი პატრიარქი რომ რუსეთის პატრიარქს რომ ელაკუცება და რა ვიცი საპატრიარქოში ეს მეუფეები რო ჭკუაზე არ არიან ის კითხვა მაინც ასვის რომელ ქრისტეს ემსახურებიან ის მაინც გაიგეთ. Anu Christes beuri შეიძლება ნებისმიერ ადამიანს დაარქვა Christe და ის გაიგეთ რომელ Christes ემსახურებიან რა იესო Christes ემსახურებიან თუ ვიღაცა სხვა Christes რა და კარგად გამოიძიეთ ეს საკითხები რა თორე აგერ პირდაპირ გეუბნებიან და თვალებში და პირში გატყუებენ რომ ჩვენ ვითომ ქრისტიანები ვართ ხდებით anu ესეც გასარკვევია რომელი ქრისტიანები არიან და ვინ ქრისტე არის მაგათი წინამძღვარი და გეუბნებიან რომ ჩვენ ვიესალმებით იმას რომ ბავშვები მოკვდნენო რა და ამის წინააღმდეგ ჩვენ არაფერს არ გავაკეთებთ ეს ღმერთის გადასაწყვეტიაო თურმე რა და თურმე ღმერთის გადასაწყვეტია პატრიარქი რომ იდის და ჯარისკაცებს რომ ტუჩებში კოცნის ლამის ისე ევლება რომ ესა რა ქვია ხალხი მოკლას ხო აი მაინტერესებს ძალიან მაინტერესებს რა თქვენი აზრი დამიწერთ თუ გინდ კომენტარებში დამიწერთ შეიძლება ვინმე სხვა ქრისტე არსებობს კიდე მაგათვის anu im ეკლესიისთვის რაც საქართველოში ახლა ჩამოყალიბდა და იმ ვიღაცა ქრისტეს ემსახურებიან anu ჭეშმარიტად ჯვარზე რო ეცვა იმ ქრისტეს არ ემსახურებიან ნამდვილად ვიცი იმიტომ რომ ფიციმწამს ბოლო მაკვირებს რომ მაშინ ეგრი გამოდის რა და თუ კიდე სხვა ქრისტე არსებობდა ეგ მაინც გავგაგებინონ და თუ კიდე შეფარვით ვიღაცა სხვა ქრისტეს ემსახურებიან ეგ უკვე ანტიქრისტია და ამიტომ კარგად გაერკვეთ საკითხებში რა კარგით აბა წავედი ახლა